საქართველოს ევროკავშირის ელჩმა ფილიპ დიმიტროვმა ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ყოველწლიური ანგარიში წარმოადგინა. დოკუმენტი შვიდი თავისგან შედგება და საქართველოს მიმდინარე პრაქტიკულად ყველა პოლიტიკურ პროცესს ასახავს. ევროკავშირის ანგარიშის დეტალებზე მატრიცაში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბაშვილი. სამშვიდობოა თამარ, მადლობა რომ მოგზავნით. ვიცი რომ დღეს უკვე მოგიწიათ ამ თემაზე საუბარი და ეს ვიცი რომ თქვენთვის ძიმია ერთი და იგივე ეს გამეორება დღის განმავლობაში. მაგრამ სანამ თქვენთან საუბარს დავიწყებ, მინდა ერთი პატარა ვიდეო გაჩვენოთ. როგორ გადმოსცა ევროკავშირის ანგარიში ეგრეთ წოდებულმა ერთ-ერთმა ნაციონალურმა არხმა. ევროკავშირის ელჩმა საქართველოში ფილიპ დიმიტროვმა ევროპის სამეზობლო პოლიტიკის ყოველწლიური ანგარიში წარადგინა. 22 გვერდიან დოკუმენტში აღნიშნულია, რომ ევროკავშირმა და საქართველომ წარმატებას მიაღწიეს აღმოსავლეთ პარტნიორობის ფარგლებში არსებული ურთიერთობების გაღრმავებისა და გაფართოების საქმეში. ასოცირების შესახებ შეთანხმების თაობაზე მოლაპარაკებები კონსტრუქციულად ჩატარდა და წლის განმავლობაში მნიშვნელოვანი წინსვლა აღინიშნა. ანგარიშის თანახმად საქართველომ წარმატებული ნაბიჯები გადადგა ვიზების გამარტივებისა და რეადმისიის შესახებ შეთანხმების პროცესში. ასევე წარმატებული ნაბიჯები გადადგა საქართველოს კორუფციასთან ბრძოლაში, გაგრძელდა პოლიტიკური რეფორმების განხორციელებაც. აი ეს წარმატებული ნაბიჯები, წარმატებული პროცესი, სიმართლე გითხრათ, მე გავეცანი ამ მოხსენების, მართალია თარგმანი არაოფიციალურია, მაგრამ ინგლისური ვარიანტიც ნახე და ის ოფიციალურად ითვლება ალბათ და ცოტა სხვა წარმოდგენა შემიქმნა ჩემი კოლეგისგან განსხვავებული, მაგრამ ჟურნალისტების დავაში როარ გადაიზარდოს ეს ამბავი, ამიტომ თქვენ როგორც ექსპერტი წარმატებაზეა ეს დოკუმენტი საუბარი. წარმატებაზეც არის მათ შორის. მოგესალმებით. ამ ანგარიშს რაც შეეხება, ეს არის ევროპის სამეზობლო პოლიტიკის სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიში. სამოქმედო გეგმაში არის ძალიან დეტალურად გაწერილი რა ვალდებულებები აქვს საქართველოს აღებული იმისთვის, რომ მიუახლოვდეს ევროკავშირს და ეს ანგარიში არის ყოველწლიურად ხდება ანგარიშის მომზადება. რაც შეეხება იმას მხოლოდ წარმატებაზე არის თუ არა საუბარი, მე მგონი ამაზე შეგვიძლია თვითონ ანგარიშზე რომ ვისაუბრებთ, მე გაშუქების ნაწილზე შეგვიძლია რაღაც აქცენტი გავაკეთოთ. იმიტომ რომ ეს უკვე სხვადასხვა კვლევებით არის დადასტურებული, ეს არ არის მხოლოდ ჩვენი აღქმა, როგორ შუქდება გარკვეული ინფორმაცია სხვადასხვა აღწერებში. არამედ ეს არის კვლევებით დადასტურებული, როგორ მიკერძოებულად ხდება გარკვეული ინფორმაციის გადმოცემა და რაღაც ჟურნალისტის მიერ სასურველის გასაღება ხდება როგორც ფაქტის, რაც არის არ ჯდება ჟურნალისტურ არჩევნებში. თუმცა არის ამ დოკუმენტში მართლა წარმატებაზე შესავალ ნაწილში განსაკუთრებით. კი, რაც შეეხება ანგარიშს, ანგარიში არის მოცემული მთლიანად სურათი და მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ ადეკვატურად არის სურათი მოცემული. არის გამახვილებული ყურადღება იმ საკითხებზე, მე უფრო ვისაუბრებ აქ ბევრ თემაზე, არის მათ შორის ეკონომიკაზე, გარემო საქმეზე. ეკონომიკაზე მოდი და მე ხო დემოკრატიის საკითხებზე ვისაუბრებ, ჩემი დიალოგი და რეფორმა. კი ბატონო, აქ არის საუბარი, როგორც ვთქვათ, რაღაც თუ რაღაც გარკვეული პოზიტიური მიღწევები იყოს, ნაბიჯები, ამ ნაბიჯებზეც არის საუბარი და არის საუბარი არის პრობლემებზეც, რა პრობლემებიც არის და მე მგონი ვერ შევადარებთ ერთმანეთს აქ წარმატებებს და პრობლემებს, უფრო ბევრად უფრო მეტი და ბევრად უფრო სერიოზულ პრობლემაზე არის საუბარი ვიდრე გარკვეულ მიღწევებზე. რაც შეეხება პრობლემებს და წარმატებებს, ასე ვთქვათ, ამას წინა გადაცემაში თამაზე გვქონდა დავა და სულ რამდენიმე საკითხი არის აღნიშნული, სადაც გარკვეული წინ გადადგმული ნაბიჯები იყო, მაგრამ არის ძალიან სერიოზულ ხარვეზებზე საუბარი, რომელიც როგორც ხვდები, იმ სიუჟეტში არ ყოფილა. არა, იმ სიუჟეტში არ ყოფილა. ამაზე ინფორმაცია. მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი მოცემულობაც ზოგად სურათს აფასებს არის ის, რომ ქვეყანაში არის ძალიან ძლიერი აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელსაც ვერ აბალანსებს სხვა ხელისუფლების სხვა შტოები და ზოგადად დემოკრატიული ინსტიტუტები ვერ მუშაობენ გამართულად, რაც თავისთავად იმას ნიშნავს, რომ იმაზე საუბარი, რომ ვთქვათ, გვაქვს სამართლიანი სასამართლო, ან გვაქვს პარლამენტი, რომელიც თავის ფუნქციას ასრულებს, ან გვაქვს თავისუფალი მედია, ზედ მედია და მე მგონი ამ ანგარიში უკვე პირდაპირ არის ეს საკითხები, ნათქვამი რომ არ არის სასამართლო. მე შემიძლია პირდაპირ ცდილად წავიკითხო მედიის თავისუფლების საკითხში, კვლავაც არსებობს შეშფოთება იმასთან დაკავშირებით, რომ დისტრიბუცია და ასე შემდეგ. ხო, სამართლი დაუძლეველი რჩება სამართლიანი სასამართლოს უფლების უზრუნველყოფა. ნამდვილად, ან ნამდვილად სამართალდამცავი სტრუქტურები, თქო, პატრიმონიუმის გადამეტებული ძალის გამოყენება, საპროვილის თანამშრომლების მხრიდან არასათანადო მოპყრობა, კანონის არათანაბრად გამოყენებასთან დაკავშირებული ეჭვები. დიახ, და შემდეგ გრძელდება საკუთრების უფლებასთან დაკავშირებული პრობლემები, დევნილების უფლებასთან დაკავშირებული პრობლემები, შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებთან დაკავშირებული პრობლემები და თუნდაც იმ საკითხებში არსებული პრობლემები, სადაც გარკვეულ, ვთქვათ, პროგრესზე არის საუბარი, მაგალითად, ყველა ნებისმიერ თემაზე შეგვიძლია ვთქვათ, მაგალითად, თუნდაც მედია გამჭვირვალობის საკითხი, რომელიც დადებითად არის ნამდვილად შეფასებული და ეს დადებითი მოვლენა იყო, როდესაც კანონი იქნა მიღებული მედია მფლობელების გამჭვირვალობის შესახებ, მაგრამ რა შედეგი მივიღეთ ჯერჯერობით არასახულო
გამოიწვია არანაირად ეს საკანონმდებლო ცვლილება იმ მედია საშუალებების თქვა საქმიანობაზე მოკერძოებაზე დაბალანსებაზე პატრონების შესახებ პატრონების ვინაობა მფლობელების ვინაობა ვიცით ოფიციალურად რაღაცა ხო სახელი გვარი ვიცით მაგრამ მაგალითად ყველაზე მნიშვნელოვანი თუნდაც დაფინანსების წყარო მაგალითად საიდან იღებენ თანხებს და ასე შემდეგ ეს ჯერ კიდევ დაფარული რჩება საზოგადოებისთვის და არ არის სულად ხელმისაწვდომი ფოთაშორის ჩვენ დღეს გვქონდა პრეზენტაცია ერთ-ერთი პროექტის რომელსაც ჩვენ კოალიციურად ვიწყებთ სხვა ორგანიზაციებთან ერთად რამდენიმე მიმართულება ძირითადად ბიზნესის გარემოს შესწავლას შეეხება და ერთ-ერთი მიმართულება რომელსაც ჩვენ აუცილებლად შევისწავლით ეს არის სწორედ დაფინანსება ამ ტელეკომპანიების და შესაბამისად ძალიან მალე ვეცდებით რომ საზოგადოებას მივაწოდოთ სრული ინფორმაცია იმის შესახებ თუ წამყვანი მედია საშუალებები საიდან იღებენ დაფინანსებას ჩვენს ბეტყვით ნუ გამიზანი არის რომ საზოგადოებას კარგი მე მგონი ჩვენთან გაკავშირებით ეს ყველაფერი სურათი ნათელია. რა მინდა გითხოთ თამარ, ყოველწლიურია ეს ანგარიში, როგორც თქვენს თქვით? დიახ. წინა წლის ანგარიშს რომ შევადაროთ, რა განსხვავებებზე შეიძლება იყოს საუბარი? წინა წელსაც ანგარიში ესეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხებს ეხებოდა, მაგრამ მე თუ არ მეშდება ესე სიტყვა სიტყვით ნამდვილად არ შემიდარებია, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს ეს პირდაპირ ნათქვამის რომ სასამართლოს დამოუკიდებლობა არის დაუძლებელი პრობლემა და არ არის მაგალითად სასამართლოს დამოუკიდებელი და ასეთი შეფასებები ნაკლებად ხდებოდა ჩვენ უფრო წინა ანგარიში. მით უმეტეს საარჩევნო გარემოზე საუბარი მაშინ საერთოდ არ იყო, იმიტომ რომ ეხლა გახდა ეს თემა აქტუალური და ის მოვლენები რაც დეკემბერში განვითარდა, ანუ საარჩევნო კოდექსი იმ სახით რა სახითაც არის მიღებული და პოლიტიკური გარჩევნების შესახებ ძალიან პრობლემური კანონი რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ასევე ის რაც უკვე რასაც ახლა ხედავთ, როგორც არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, როგორც არის თქვა სხვადასხვა პრობლემები, ეს არ იყო მაშინ ისეთი აქტუალური, არ ხდებოდა მაშინ ამ საკითხებზე თქვა აქტიური მსჯელობა საზოგადოებაში და ეს თემები არ მოხვედრილა წინა ანგარიში. ვინაიდან თქვა ახლა წელს უკვე გასულ წელს ეს გახდა უკვე ძალიან აქტუალური თემა, შესაბამისად ამ ანგარიშით სერიოზული ყურადღება დაეთმო ამ საკითხს. მე მკითხულობდი დღეს ამ ანგარიშის სხვადასხვა შეფასებას და პრაქტიკულად შემიძლია თქვა, რომ რაღაც ნაწილში მაინც ექსპერტების, ესე ვთქვა, არის აზრი, რომ ეს ანგარიში საკმაოდ ხისტია და ბევრად უფრო ესეთია პირდაპირი, ვიდრე ზოგადად ევროკავშირის მსგავს ანგარიშებს ახასიათებს. ანუ კი, არის რაღაც დიპლომატიური რევერანსები განსაკუთრებით შესავალის თავში, რომ წარმატებით ვითარდება, ასე შემდეგ. მართლაც არის წარმატებაზე საუბარი. ის არ გამოგვივიდეს, რომ მთლიანად შავია ეს დოკუმენტი. არა, არის რაღაც ნათელი წერტილები არის. თუმცა ეს ნათელი წერტილები, მოიცი, ჩემი შეფასებით, ნაკლებად მნიშვნელოვან თემებს ეხება, ანუ არაიმდენად ზოგად თემებს ეხება. თუმცა ისეც მნიშვნელოვანი ალბათ იმ ჯგუფებისთვის, ვისაც ეხება, თქვა იგივე, არასრულწლოვანთა მასშტაბების სფეროში გამოჯობესება თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან კარგია, მაგრამ მთლიან კონტექსტზე ეს არ მოხმარს. მაგალითად, არ ვიცი, თუ კი სამართლიანი სასამართლოს უფლება არ არის ქვეყანაში უზრუნველყოფილი, მაშინ ვინზის იმ ციხეში რა მნიშვნელობა აქვს იმას გამოუმჯობესებენ პირობებს თუ არ გამოუმჯობესებენ? თუ თავიდანვე საკითხი ესე დგას, რომ რატომ ზის გაუგებარია, მე ხა ხიზევალა საჭმევენ, თუ შავპურს დიდი განსხვავება აღარ არის. კი, მნიშვნელოვანი კითხვა არის ნამდვილად და ზოგადად ამ ამას გულისხმობდი მე, როდესაც ვამბობდი, რომ მაგალითად ის რომ სასამართლო არ არის დამოუკიდებელი, ეს არ არის ზოგადად ასეთ დოკუმენტებში ძალიან ხმამაღალი განაცხადი არის ჩემი აზრით, ასევე ის რომ მედიის დამოუკიდებლობასთან მიმართებითაც საკმაოდ კრიტიკულად არის გადმოცემული ინფორმაცია. ამიტომ მეც დამჩა ეს განცდა და ნამდვილად ასევე ვიზიარებ იმასაც, რომ ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე არის. ანუ მართალია წერია, რომ კარგი არის, რომ მაგალითად დევნილებისთვის ცხელი ხაზი ამოქმედა და ეს წინ გადადგმულია, მაგრამ თუ ჩვენ ვლაპარაკობთ, რომ სასამართლო დამოუკიდებელი არ არის საერთოდ ქვეყანაში, მაგალითად დევნილების განსახლება არის სერიოზული პრობლემა და პირობები არ არის მათთვის ადეკვატური და ვერ სრულდება ის სახელმწიფო სტრატეგია, მაშინ ხო ცხელი ხაზის არსებობა კარგია, მაგრამ ადეკვატური და პროპორციული რამდენად არის თქვათ იმ პრობლემების, რა პრობლემებით ამ კუთხით არსებობს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მართლაც ძალიან მნიშვნელოვან საკითხებზე საკმაოდ გასაგებად არის ნათქვამი და დაფიქსირებული და ადეკვატურად ჩემი აზრით არის დაფიქსირებული ის შენიშვნები, რა შენიშვნებით არსებობს და ის პოზიტიური ნაბიჯებით, რაც გადაიდგა და მე დარწმუნებული ვარ, რომ არ გამორჩებოდა ევროკავშირს არც ერთი პოზიტიური ნაბიჯი თუ რამე იქნა დაფიქსირებული და ყველა მიმართულებით რაღაც გარკვეული საკითხები არის
გადასახული. Მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო მაგალითად ყველაზე პოზიტიურად ალბათ არის შეფასებული კორუფციასთან ბრძოლა და კორუფციასთან ბრძოლის საკითხები. აქვე გასულ წელს ნაკლებად იყო იმაზე საუბარი, რამდენად არსებობს კორუფციული საფრთხეები ქვეყანაში, უფრო ვიცი ვხედავთ რომ თქვათ დაბალ დონეზე კორუფცია არის ალბათ დამარცხებული, მაგრამ წელს უკვე გამოქვეყნდა ჩვენ თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის მხრიდან მხოლოდ გამოქვეყნდა ორი ანგარიში და სხვა ორგანიზაციების მხრიდანაც გამოქვეყნდა სხვადასხვა მნიშვნელოვანი დოკუმენტები, სადაც საუბარი არის კორუფციის საფრთხეებზე მაღალ ეშელონებში, როდესაც დიდი ოდენობით საბიუჯეტო თანხების განკარგვაზე არის საუბარი, აქ არის გამჭვირვალობის ნაკლებობა ძალიან სერიოზულად. რასაც ახლა ბატონ დავითონ საუბრობთ, იგივე იმ კოლექტორების და სანიაური ხაზების მოგვარებაზე არის გამოყოფილი თანხა, მაგრამ ნახეთ რაც მოხდა, ხო? იგივე იმ კიპარისია ქართულად? კიპარისების ისტორია თქვა, ხო? კი და არა მხოლოდ ეს, იმიტომ რომ ბევრად უფრო მასშტაბური არის მაგალითად ის კერძო ფონდები, რომლებიც არის დაფუძნებული მაგალითად თბილისის მერიის მიერ, ან სხვადასხვა თქვა სახელმწიფოს მიერ ზოგადად და ასობით მილიონი მინიმუმ აი ამ თბილისის ფონდი მიერ დაფუძნებული, თბილისის მერიის მიერ დაფუძნებულ ფონდს მინიმუმ 300 მილიონი აქვს განკარგული და ეს არის მინიმუმი თანხა, იმიტომ რომ სრულ თანხას არ ამბობს მერი, არ ასაჯაროებს ინფორმაციას რამდენი არის და ჩვენ კი ვხედავთ რა თქმა უნდა რომ რაღაც რეკონსტრუქცია მიმდინარეობს, მაგრამ ის რომ რაღაცას ვხედავთ ეს არ ნიშნავს იმას რომ ის თანხა ან სრულად არის ამაზე გამოყენებული, შესაძლოა არ არის სულად სრულად გამოყენებული. ასევე საინტერესოა როგორ არჩევენ იმ კომპანიებს მაგალითად ვინც სერვისის მომწოდებელია, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სახელმწიფო გვერდთავს არიდებს შესყიდვების კანონმდებლობას, იმ კარგ კანონმდებლობას რომელიც მიიღო, მაგრამ მაქსიმალურად ცდილობს რომ ხარჯები განახორციელოს ამ კანონმდებლობის ანუ ისაც წარმატებულად არის მოხსენებული კავშირის ანგარიში თქვენთვის წარმატებული. ისიც არის, მე ვფიქრობ რომ წელს მით უმეტეს ძალიან რეზულტატ დაისვა საკითხი კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით ან სახელმწიფო ხელისუფლების ეფექტურობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ თუნდაც ის თემა რომ დემოკრატიული ინსტიტუტები არ არსებობენ, ეს უკვე სერიოზულად კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს ამ სისტემას, როგორც სისტემას. რამდენად იყო სისტემური ბრძოლა კორუფციასთან და მაგალითად რამდენად ვართ ესეთ მყარად დარწმუნებულები იმაში, რომ ძალიან მარტივად არ შეიძლება მიბრუნება ისევ იმ კორუფციულ კარებში. და თამა რა ვბრუნდებით ისევ იმას რითიც დავიწყეთ, როდესაც ვაჩვენეთ თქო როგორ გადმოსცემს ამას ნაციონალური მაუწყებელი თუ როგორ უნდა ვთქვა, ტელევიზია რომელიც საქართველოს მაუწყებლობს, ტელევიზია ნუ რომელიც მეტნაკლებად ასოცირებულია ხელისუფლებასთან, მოდი ესე ვთქვა, ზუსტი ზუსტად არ ვიცით არაფერი ამ შემთხვევაშიც. რას შეცვლის ეს ანგარიში, როდესაც აი ესე უტეხად გვეუბნებიან, რომ აქ ეს ანგარიში არის იმაზე, როგორი წარმატებულია ჩვენი ქვეყანა. მე მგონი რამე აზრი, აი ეს ანგარიშები, რასაც ბატონ დავითს აი წერთ და ვკითხულობ, თუ თქვენი ანგარიშები ეს იწერება და მე არაფერი რეაგირება როგორც წესი არ ხდება. იცით რა არის, ეს პირველად არ ხდება, როდესაც ანგარიშების არასწორად მიწოდება ხდება, ან გარკვეული რეკომენდაციების ან საერთაშორისო შეფასებების არასწორად მიწოდება ხდება საზოგადოებისთვის. ჩვენ მაგალითად ვენეციის კომისიის დასკვნა, რომელშიც ძალიან ბევრი კრიტიკა იყო საარჩევნო კანონმდებლობის მიმართ, მაგრამ თელ გარკვეული კვირების განმავლობაში ინფორმაცია გადაიცემოდა თითქოს აღფრთოვანებული იყო ვენეციის კომისია იმ პროექტით, რა პროექტის შემუშავებაც მოხდა. მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში ბევრი რაღაცის რამდენიმე მიმართულებით შეიძლება მუშაობა. პირველ რიგში შეიძლება მუშაობა სწორედ და ჩვენ მე ვისაუბრებ იმაზე საზოგადოებას და არასამთავრობო ორგანიზაციებს რა შეუძლიათ გაკეთოს ხელისუფლებას ბევრი რაღაცის გაკეთება შეუძლია. ანუ პირველ რიგში მონიტორინგი და მართლაც იმისი კარგად შესწავლა და გაანალიზება, საიდან ფინანსდებიან და საიდან იმართება, მაგალითად ის აზრი და ის ფორმა მუშაობის, რა ფორმითაც მიმდინარეობს მუშაობა. მეორე რომ მაქსიმალურად არსებობდეს პლურალისტური გარემო იმ თვალსაზრისით, რომ მაგალითად სხვა ალტერნატიული აზრის მოსმენის შესაძლებლობა ქონდეს საზოგადოებას და საზოგადოების 90% ამ სამი არხიდან არიღებდეს ინფორმაციას და ჩვენ ვიცით რომ დღეს ასეთი ვითარება არის. სწორედ იმისთვის რომ თქვა ქონდეს სხვა მედია საშუალებებსაც ისეთივე დაფარვა ან ქონდეს შესაძლებლობა რომ მაგალითად მოსთხოვონ სხვა რელევანტურ კომპანიებს რომ ჩაერთონ და მათი სიგნალიც გადაიცეს, ამას ჭირდება რელევანტური და ადეკვატური საკანონმდებლო ცვლილებები. ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციებმა პირველი ეტაპი, ჩვენ საკმაოდ აქტიური კამპანიით ვართ დაკავებული, ეს შენ გეხება ხსმენიათ ალბათ, პირველი ნაწილი შეეხებოდა პოლიტიკური პარტიების დაფინანსებას და საკმაოდ წარმატებით გავიარეთ ეს ეტაპი და ძალიან მნიშვნელოვანი საკანონმდებლო ცვლილებების მიღებას მივახციეთ. ეხლა ხვალ გვაქვს უბრალოდ
ზუსტად პრეზენტაცია და ჩვენ ვიწყებთ მეორე ეტაპს, რომელიც ზუსტად მედია გარემოს გაუმჯობესებას შეეხება. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს კამპანიაც ძალიან წარმატებული იქნება და ის რეგულაციები, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ პარლამენტს და ვითხოვთ უბრალოდ, რომ იყოს გათვალისწინებული, ამას ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს მისცემს სხვადასხვა ესეთ მაგალითად თქვენაირ ტელეკომპანიებს შესაძლებლობას, რომ ჩაერთონ და უფრო ფართო დაფარვა ქონდეთ. მეორეს მხრივ ეს სავალდებულო იქნება მაგალითად საარჩევნო დებატების მოწყობა, იმისთვის რომ საზოგადოებას ალტერნატიული აზრის მოსმენის შესაძლებლობა ქონდეს და რეგულირდება რეკლამის, ფარული პოლიტიკური რეკლამის, თუნდაც გასართობ გადაცემებში კანდიდატების და პოლიტიკოსების მონაწილეობის საკითხები, რომელიც თავისი არსით ფარულ პოლიტიკურ რეკლამას წარმოადგენს. მე იმედი მაქვს, რომ ეს გამოიწვიოს. დროში ძალიან გიჭირს, როგორც ყოველთვის ხო, ეს დრო ყველაზე შეზღუდული პროდუქტია. ამიტომ ამ თემაზე ეხლა დავკვირდით, რომ კიდე მოხალ და ვისაუბრებთ. მაგრამ ეს ამონებს მედიას გარემოს გაუმჯობესებაზე.